თებერვალი ეს არის არამხოლოდ ასაკობრივი მაკულოდეგენერაცია, არამედ სუსტი მხედველობის შესახებ ცნობიერების ამაღლების თვე. Და მინდა გითხრათ, რომ ეს პრობლემები, როგორც არის ასაკობრივი მაკულოდისტროფია, არის ასევე ბადურის ისეთ დაავადებები, როგორც არის დიაბეტური ეტინოპათია, ეს არის მდგომარეობები, რომლებიც ნამდვილად საჭიროებს ძალიან დიდი ყურადღების დათმობას, არამხოლოდ საქართველოში, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ზოგადად, რა არის მთავარი გამომწვევი მიზეზი მხედველობის და სიბრმავის სტატისტიკურად რომ შევხედოთ? მხედველობის დაავადებები, მინდა გითხრათ, ყველაზე ისეთი წამყვან, ყველაზე აქტუალური ახლა არის ასევე ახლო მხედველობა და მშრალი თვალის სინდრომი, თუმცა არც ერთი მათგანი არ არის დაკავშირებული სიბრმავესთან. რაც შეეხება სიბრმავეს, სწორედ თქვენს მიერ უკვე ნახსენები ასაკობრივი მაკულოდისტროფია, შაქრიანი დიაბეტი და დიაბეტური ეტინოპათია, ვინაიდან ეს არის ის დაავადებები, რომელთა სამიზნე ჯგუფს წარმოადგენს საშუალო ასაკის მოსახლეობა, რომლებიც არიან საკმაოდ აქტიური, მუშაობენ, აქვთავიანთი საქმე, ბევრი არის ეკონომიურად, ბევრის ოჯახი მათზე დამოკიდებული და აი ამ ადამიანების შემთხვევაში იწყება ესეთი ქრონიკული პროგრესირებადი მხედველობის გაუარესება. ასაკიდან მაინც უფრო რომ დავაკონკრეტოთ. აი 50 წლის ასაკიდან, მინდა გითხრათ, აი აქ უბრალოდ შევიტყვი, რომ ადამიანის ცხოვრებაში არის ორი ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი. ერთი არის 6 წლამდე ასაკი, როდესაც უნდა მივიდეს, მიიყვანოს მშობელმა ექიმთან, რომ რაიმე ზოგადად შეფასდეს თვალის მდგომარეობა და არის თუ არა რაიმე ესეთი პათოლოგია, რომელსაც უნდა მიექცეს ყურადღება ბავშვის ცხოვრებაში, და მეორე არის 50 წელი. 50 წლის ასაკიდან იწყება გარკვეული ესეთი დაავადებების განვითარება, რომელსაც არ აქვს სიმპტომი თავიდან, თუმცა შეიძლება მიგვიყვანოს მხედველობის კარგვამდე. მათ შორის არის, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ერთ-ერთი არის მაკულოდისტროფია. პრევენცია ანელებს ამ პროცესს, თუ შეიძლება რომ მაქსიმალურად აღმოიფხვრას, თუ დროულად მოხდება დიაგნოსტიკა? ძალიან მნიშვნელოვანია დროული დიაგნოსტიკა. მე აქვე დავამატებ მართლა დიაბეტურ ეტინოპათიას, იმიტომ რომ ზუსტად დიაბეტურ ეტინოპათიის დროსაც იგივე პრობლემებთან გვაქვს საქმე, როგორც მაკულოდისტროფიის დროს, და ამ შემთხვევაშიც რადიკალურად მნიშვნელოვანია დროული დიაგნოსტირება. რატომ? იმიტომ რომ თვითონ ბადურა გარსი არის ყველაზე მნიშვნელოვანი ნერვული ქსოვილი თვალში, რომელსაც არ გააჩნია, თუ დაზიანდა, არ გააჩნია რეგენერაციის უნარი. ჩვენი ბრძოლა ამ დაავადებების დროს არის მხოლოდ და მხოლოდ შენარჩუნება იმ სტადიაზე, რა სტადიაზეც მოხდა დაავადების დიაგნოსტირება. შესაბამისად, რაც უფრო დროულად მოახდენთ მის დიაგნოსტირებას, მით უფრო კარგი პროგნოზია საუბარი, ანუ ხანგრძლივი მხედველობის შენარჩუნებაზე საუბარი. აი თქვენ თქვით, რომ აი 50 წლის შემდეგ სიმპტომების დამიუხედავად უნდა მიაქციოს ადამიანმა მხედველობას ყურადღება. მანამდე რა ხდება? რა არის ეს მნიშვნელოვანი სიმპტომი, რასაც მუდმივად უნდა მივაქციოთ ყურადღება იმისთვის, რომ არ გამოიწვიოს ამან ჩვენი მხედველობის გაუარესება და უარეს შემთხვევაში გარკვეულ ეტაპზე დაბრმავება? რას უნდა მივაქციოთ? რა თქმა უნდა, ეს 50 წელი მე არ ახსენე, რომ მანამდე არ უნდა მივიდეს ადამიანი ექიმთან, ნებისმიერი მხედველობითი ჩივილი, მხედველობის გაუარესება, რა თქმა უნდა, გამოსახულების დამახინჯება, მაგალითად, ყველასთვის ხალხურს ძალიან ცნობილია ეს ნათებები და რაღაც ცურავი შავი წერტილების გაჩენა, რომელიც ხალხურს იციან უკვე პაციენტებმა, რომ მოდიან უკვე შეშნებულები არიან საკმაოდ, როდესაც აღნიშნავენ ესეთ სამსგავს სიმპტომს, იმიტომ რომ ესეც ბადურა გარსი დაავადებას მიუთითებს. მოკლედ, ნებისმიერი ჩივილი, რაც კი გაჩნდება, მაშინვე ჯობია დროულად იქნას მიქცეული ყურადღება. ჩივილის გარეშე თუ არის მნიშვნელოვანი რაღაც ყოველწლიური ან ორ წელიწადში ერთხელ, სამ წელიწადში ერთხელ მონიტორინგი მხედველობის, და რა ვადაზია ეს დამოკიდებული, რა შემთხვევაში, რა პერიოდში ერთხელ უნდა გაესინჯო? იცით არის, თუ თავიდან ბავშვის, როგორც თქვით, სკოლამდე ასაკში მიყვანილ ბავშვის შემთხვევაში არანაირ პათოლოგიას და საქმე არ აგვაქვს, ამ შემთხვევაში, ნუ ესეთი ძალიან მკაცრი ჩვენებები, რომ აუცილებლა წელიწადში ორჯერ უნდა იაროს ადამიანმა ოფთალმოლოგთან, არა. ეს არის განსაკუთრებით ესახება უკვე 50 წლის ზევით, რომელიც აი მკაცრად გაწერილი წელიწადში ორჯერ ვიზიტები. თუმცა ადამიანების ყოველდღიურ საქმიანობაზე დამოკიდებული, მაგალითად, თუ ადამიანი მთელ დღეს ატარებს მონიტორთან, რა თქმა უნდა, მან პერიოდულად უნდა გაიაროს ოფთალმოლოგიური შემოწმება, იმიტომ რომ შეიძლება განვითარდეს ისეთი მდგომარეობა, როგორც არის მშრალი თვალის სინდრომი, რომელიც ერთ შეხედვით თითქოს ძალიან მარტივია, მაგრამ ამას შეიძლება გამოიწვიოს სერიოზული პრობლემები შემდგომში.
რა ახდენს მხედველობაზე დადებით გავლენას? რა იქნება თქვენი რეკომენდაციები ყოველდღიურად? მაგალითად, არც გარკვეული საკვები თუ არის, რაც დადებით გავლენას ახდენს მხედველობაზე, ან გარკვეული რაოდენობით ხომ არ უნდა შევზღუდოთ ეკრანებთან ურთიერთობა ან კითხვა? აი, რაღაც გარკვეული რჩევები რომ მივცეთ მაყურებელს, რაც გაუმჯობესებს მათ მხედველობას. Კი, აუცილებლად შეინარჩუნებს იმედაც. Კი, რამდენად შესრულებადია, არ ვიცი, მაგრამ აუცილებლად გეტყვით. მონიტორთან ურთიერთობასთან ერთად შემცირდა ჩვენი გარე აქტივობები, ანუ დღის სინათლის ამოქმედება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ეკრანთან მუშაობის დროს ჩვენ იშვიათად ვახამხამებთ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ წუთში დაახლოებით 15-20 ჯერ უნდა თვალი დავახამხამოთ, რომ ჩამოყალიბდეს მშრალი თვალის სინდრომი, ამიტომ იქნებ ესეც რაღაცნაირად გავითვალისწინოთ. არის ესეთ წესი 20-6-20, ანუ ყოველ 20 წუთში ერთხელ 20 წამის განმავლობაში 6 მეტრის მანძილზე ცქერა, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. დანარჩენ ჯანსაღი ყვება, ყველაფერი რაც არის მავნე ჩვევა, ცუდია თვალისთვისაც. მათ შორის სხვა შორის მაკულოდისტროფიის ერთ-ერთი წამყვანი რისკ ფაქტორი არის სიგარეტი. მინდა გითხრათ და სიგარეტის სიმსუქნე, ჯდომი ცხოვრების ჯდომით წესი და ультраისფერ ჭარბ გამოსხივება. ბოლოს მინდა გითხოთ ამ ასაკობრივ დაავადებასთან დაკავშირებით, როგორ ხდება საქართველოში ამ დაავადების მართვა? მათვისაც გამოუვლინდა, ვთქვათ, 50 წლის შემდეგ. რამდენად რთულია ამ პროცესის მართვა და შენარჩუნება იმ არსებული მხედველობის, რაც აქვთ ამ ასაკში? ძალიან კარგი არის კითხვა და ამისთვის მინდა გითხრათ, პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ ეს დაავადებები არის ქრონიკული პროგრესირებადი, სამწუხაროდ არ არსებობს განკურნება. ასევე მინდა დიდი სიამაყით თქვა, რომ ეს დაავადებები, ამ დაავადების მართვა შესაძლებელია იმ საერთაშორისო სტანდარტებით საქართველოშიც, რაც არის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ დარეგისტრირებული და მოწოდებული. ამ დაავადების ძირითადი მკურნალობა გულისხმობს რეგულარულად თვალში და ინექციებს. ბადურა გარსი არის საკმაოდ ძლიერ დაცული ქსოვილი, რომელ შემთხვევაშიც პრეპარატი, რომელიც არის მიღებული სისტემურად, ანუ აბის სახით, ან კუნში და ინექციის სახით, ძნელად აღწევს ბადურა გარსში. ამიტომ საჭიროა თვალში და ინექციები, ანუ ლოკალურად შეყვანა პრეპარატის. ეს პრეპარატები ყოველწლიურად იხვეწება და სწორედ ამაზე ვამბობდი, რომ ჩვენთან საქართველოში განსხვავებით სხვა შორის ბევრი თუნდაც აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებისგან, ჩვენთან ხელმისაწვდომია ყველა უახლესი პრეპარატი. ანუ მართვის საშუალება არის მართლა ძალიან კარგი. და იმასაც ვიტყვი, რომ საქართველოსში საკმაოდ კარგი კლინიკები გვაქვს, ძალიან კარგად აღჭურვილი ტექნიკურათაც და სპეციალისტებითაც, რომლებთანაც ვიზიტები რეგულარულად თავიდან აგვაცილებს ამ დაავადების პროგრესირებას, იმიტომ რომ მოხდება დროული ჩარევები. ну, ერთადერთი პრობლემა, რომელიც გვაქვს ხოლმე, ეს არის ეს ინექციები საჭიროებს რეგულარულ მოხმარებას, ასე ვთქვათ, ანუ ამ ადამიანების მხედველობა დამოკიდებულია ამ ინექციებზე და ეს ინექციები, რაც უფრო კარგია პრეპარატი, რაც უფრო ახალია პრეპარატი, რა თქმა უნდა, საკმაოდ ძვირადღირებულია, მინდა გითხრათ, და ყველას არ აქვს ამის ფუფუნება. ну, ერთი ორ ინექციას გაიკეთებს 1 თვე, 2 თვე, 3 თვე, ვთქვათ, მაგრამ შემდეგ წვეთს მკურნალობას სამწუხაროდ. და აი ეს ამ პრობლემას ვაწყლებთ ძირითადად. სხვანაირად, ნუ ხო კვლევებითაც დადასტურებულია, რომ შესაძლებელია ამ ადამიანების მხედველობის შენარჩუნება, ოღონდ ესეთი რეგულარული მკურნალობით.